მოგესალმებით 11 საათი 27 წუთია და გადაცემა ჩვენი ოჯახია პირდაპირ ეთერში მე ჩვენი ოჯახის ერთ-ერთი წევრი ნუცა ქავთარაძე ვარ. მოგესალმებით, მე ვარ გია ჯაჯანიძე, არაფერთ არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო ძალიან ლამაზები. ძალიან დიდი მადლობა ხათაშვილის ახლა ისეთი დროა რომ არავინ აღარ ფიქრობთ არც ლამაზეზე არც ესთეტიკაზე ყველა რაღაცნაირად გადასული ვართ და ვდარდობთ და ვუყურებთ უკრაინას. მე ნანიკო არხაზარაძე ამ გადაცემის ერთ-ერთი წამყვანი და აი ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. მაშინ როდესაც ვამბობთ რომ ჩვენ არ ვფიქრობთ ესთეტიკაზე, სილამაზეზე და ასე შემდეგ და მით უმეტეს კომპლიმენტების გაზიარების თავიც კი აღარ გვაქვს ეს რომ ვთქვათ, მაგრამ სამაგეოთ უკრაინელებს აქვთ ყოველთვის თავი, მეტად ჩვენ ყოველდღურად ხედავთ ახალ სიცოცხლეს, რომელიც ჩდება უკრაინაში და აგრძელებს და მათთვის ღირს ნამდვილად ბრძოლა. მეორე მხრივ ხედავთ წყვილებს, რომლებიც ქორწინდებიან, აი შუა ომში, მაშინ როდესაც იბომბება ყველა ქალაქი და საოცარი ერიში არის ხო რუსეთის მხრიდან. ისინი მაინც ფიქრობენ სიყვარულზე, ცხოვრების გაგრძელებაზე და ალბათ ეს მომავლის ჟინი არის სწორედ ის, რაც რამაც აქამდე მოიყვანა უკრაინა და არ ვარ სპეციალისტი, მაგრამ ამბობენ ეს სამხედრო სპეციალისტები, რომ ფაქტობრივად პუტინს აქვს ეს ომი წაგებული და კი ის ამის დასტურია, მე-18 დღეა უკვე და რეალურად მას ეგონა, რომ ძალიან მალე ჩაიგდებდა უკრაინას ხელში, მაგრამ მათმა გმირობამ, თავდადებამ, თავისუფლების ყურულმა და სიყვარულმა გადაარჩინა ეს ქვეყანა და რაც დასრულდება იმით. ამიტომ ერთმანეთს უნდა შეუძახოთ და გვერდით დაუძახოთ. იცი რა, აი გუშინაც ვამბობდი, რომ ეს ტალღა მათი, აი ეს ერთიანობის ტალღა ძალიან გადამდებია. მიხოთ იმისა, რომ დღეს ბევრი ქვეყანა ცხელომში არ არის, ცხელწერტილში, ჩვენც ყველანაირად მობილიზებულები ვართ და რაღაცნაირად აი ეს შემართება გვაქვს. დიახ, ჩვენ ძალიან ხშირად გვერთვებიან უკრაინიდან ადგილობრივი მოქალაქეები, რომლებიც ხან ბუნკერში არიან, ხან სახლში არიან, სულ სირენების ქვეშ უწევთ, განგაშის ქვეშ უწევთ ცხოვრება, მაგრამ ისინი ყოველთვის იღიმიან, მართალი ხარ ნუცა, და ყოველთვის გვაძლევენ იმის ძალას და საბაბს, რომ ცხოვრება გავაგრძელოთ. მე კიდე როგორ ერთსონები არიან ხო ჩვენ ქართველი, არაერთ ქართველი ვიხილეთ, რომელიც ადგილზე რესტორანი ქონდა, ახლა კერძებს აკეთებს და უკრაინელებს ურიგებს. უკრაინელებს ერთმანეთს ეხმარებიან, ხელს უწვდიან და დარწმუნებულია, რომ იქაც კი არაკლებენ აი ამ კომპლიმენტებს და ეს შემართები წინადადებას. ჩვენ ნახეთ ერთ-ერთი უკრაინელის ჩართვა თავშესაფრიდან, სადაც ის ამბობდა, რომ მალე ალბათ გავარემონტებთ, ჩავიტანეთ ტელევიზორია, ბავშვებისთვის გასართობი საშუალებები, ანუ ვისაც რისი საშუალება ქონდა და ერთიანად აი ასე ცხოვრობენ და გააქვთ თავი. მაგრამ გარდა უკრაინელებისა და იქ მყოფი ქართველებისა, ჩვენ ძალიან გული შეგვტკივა ადამიანებზე, რომლებთან რიცხვით სამწუხაროდ ყოველ დღიურად იზრდება და ადამიანებს გულისხმობს საქართველოში მყოფ ადამიანებს, რომლებსაც მთელი ოჯახი ყავთ უკრაინაში და ძალიან ძნელია ხოლმე მათი გამხნევება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მათთან კომუნიკაცია იკარგება, ვერ ახერხებენ ინფორმაციის მიღებას, რა ხდება, სად არიან, დარჩენ თუ არა თავიანთ ქალაქში და ასე შემდეგ და ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ ეს ადამიანები აი აქ ადგილზე გავამხნევათ უბრალო სიტყვებით, მაგრამ როგორც არ უნდა ვიზიარებდეთ ჩვენ უკრაინელების, იქ მყოფი ქართველების და აქ მყოფი ქართველების ბეთს, მაინც მოდი ვთქვათ, რომ ადამიანებისთვის ეს სიტყვები ხშირ შემთხვევაში არის ძალა, მაგრამ როდესაც ისინი მარტო რჩებიან, ნაცნობიერებენ, რომ ძალიან რთულია, ოჯახის წევრების ხმა არ ესმით და არ იციან როგორ არიან და ისა გუშინ აი ასეთი სტუმრები შემოგვერთებიან ცოტა ხანში. მარგო ლუჩკო იყო, ჯერ ბებია ბაბუაზე იყო საუბარი, წინა კვირას, ახლა ბიძა და მისი ბიცოლა, რომლებიც ასევე არავინ არ იცის სად არიან, გაწყდა მათთან კონტაქტი. დღეს მონაცემით, როგორც გუშინ ჩვენმა სტუმარმა თქვა, ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ 4000-მდე უკრაინელი ყავს დღეს ჩვენ საქართველოში, რომლებსაც ну, რა ვიცი, როგორ შეგვიძლია ისევ ეხმარებით, იქნება ეს თქვა საცხოვრისი რაღაც ელემენტარული საჭმელი, ჩაცმა, დახურვა, სამედიცინო მოხმარება. დიახ, ამ 4000 ადამიანს ძალიან უჭირს დღეს თავის ქვეყნიდან შორს უკრაინელი, ან თუნდაც ქართველი უკრაინელის შესახებ წერს სხვადასხვა ჯგუფში სტატუსს, რომ ყავს უკრაინელი ოჯახი, ორი ბავშვით, არ ვიცი, ნუ რაღაცა აღწერილობა ოჯახის, არ წყდება კომენტარები, რომ მე შევიფარებ უსასყიდლოდ, რა როგორ უნდა გადავახდინოთ ახლა ამათ ქირემ, ისინი ხშირ შემთხვევაში ქირით ეძებენ ხოლმე. Ну, минималური თანხით, იმიტომ ბუნებრივია ისინი დარჩენ ყველაფერთან ერთად შემოსავლის გარეშეც და იმდენი ადამიანი ჩდება ხოლმე, ვინც მზად არის, რომ ეს ადამიანები შეიფაროს და ესეც, ну, რა თქმა უნდა, მე ერთხელ ვკითხე კიდევაც ჩართვაზე უკრაინელს, რომ მოდის თუ არა თქვენამდე, თქო, აი ჩვენი სითფო, ჩვენი თანადგომთ, მან მითხრა, რომ კიო, ჩვენ ყოველთვის გვესმის ქართველებისო და ზუსტად ვიცით, რას აკეთებთ და ხედავთო და ეს იყო მართლა ძალიან ამაღელვებელი და იმიტომ აბა ყველა სიტყვა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ყველა გადაწყვეტილებას, რომელსაც მივიღებთ. იცი რა არის, ნახე, ყველაზე გულამაჩვილებელი იყო, ну, ჩვენგან, რა თქმა უნდა, როცა ჩვენები წერდნენ საელჩოსთან დაკავშირებით, როგორ მადლობას უხდიან ქართველები
და უკრაინელებიც ჩვენი საელჩოს წარმომადგენლებს რომ ამ ძნელბედობის ჟამს არ დატოვეს. Ти, это же ერთადერთი საელჩო. Ყველა ქვეყანამ გაიწვია საკუთარი ელჩი, გარდა საქართველოს საელჩოში, რომელიც დარჩა და აი ამ წუთამდე აგრძელებს მუშაობას შეუფერხებლად, ცდილობს ამ მაგრამ ვერ კიდე ვერ გადმოვცემთ იმას, ნოე და ირაკლი გუშინ კადრს მიღმა ისეთ რაღაცებს ყვებოდნენ, როგორი გმირები არიან, რასაკეთებენ ქართველები იქ, როგორ აი რაღაცით როგორ გავართ ერთმანეთს და ეს კარგია, ну, კარგია, чудия ეს ყველაფერი რომ ხდება და ჭირში რომ ვიცნობთ ხოლმე ერთმანეთს. Ну, საწოხურად ეს არის რომ ამ დროს ვერთიანდები და ამ დროს ვიწყებთ ერთმანეთის ახმა სიყვარულის გამოხატვას და ასე შემდეგ. ხო. ფინში დამიდექი რომ მიხარია, მაშინ იყავი ჩემთან და მაშინ. მე ვიქნები შენთან, ფინში და ჭირი არ დამარახო შენთან. ერთ რამეს ვიტყვი სასტუმროებთან დაკავშირებით, ჩვენ გუშინ საუბრობდით რომ ეს 4000 ადამიანი შეფარებული იყავს სახელმწიფოს. Тумца аутсивот უნდა ითქვას რომ არის ძალიან ბევრი ფიზიკური პირი რომელსაც აქვს თავის საკუთარი სასტუმრო და ის ყოველგვარი ხარჯის გარეშე იფარებს უკრაინელებს. სახელმწიფო ეუბნება რომ მომეცი მე გადავიხდი ამას შენ გათავისუფლებ. თუმცა ისინი უარს არ ამბობენ და ბოლომდე აგრძელებენ დაპურებას და რაღაცა კომფორტში ამ უკრაინელების ცხოვრებას და მადლობა იმ ქართველებს ვინც დღენია და ფიქრობთ რომ რაღაცნაირად მაინც ცოტათი შეუმსუბუქოთ ის ყოფა რომელიც დღეს მათ აქვთ და მათ თავს ხდება. შესაძლებელია. ხო. კარგი, მე მგონი არის ის დრო რომ მოვიწიოთ სტუმრები. ნინიტა ლახაძე პიარ სპეციალისტი არის დღეს ჩვენი სტუმარი ადამიანი რომელსაც ოჯახი ხი დაასიძე და მათი ორი შვილი ყავს უკრაინაში და გავიგოთ რა ვითარება არის ახლა მათთან რომ მოქალაქში იმყოფებიან და ასევე სპორტსმენი MMA-ის ქართველი მებრძოლი სოფო ბაღიშვილი შემოგვერთება რომელსაც ასევე ოჯახი ყავს უკრაინაში აი ამ ძიმე ვითარებაში. მადლობა მოგზაურობისთვის. Кидав ერთხელ მოგესალმებით და მოდი მადლობა რომ მოხვედით დაბრუნდით. თქვენით დავიწყოთ. თქვენი ოჯახის წევრები იმყოფებიან ახლა უკრაინაში. გაქვთ რა კონტაქტი და რეალურად რა ხდება მათ თავს ახლა? დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოწყობისთვის. დიახ, ჩემი ოჯახის წევრები იმყოფებიან ახლა ამ ეტაპზე იმყოფებიან უკვე პოლონეთში. ანუ გააღწიეს. დიახ, გააღწიეს და გამოვიდნენ უკრაინიდან. 5 მარტს მოხდა ეს, მანამდე იმყოფებოდნენ უკრაინაში, დედაქალაქ კიევში. წლები უკვე იქ ცხოვრობენ, შრომობენ, მუშაობენ, ექიმები არიან. და მართლაც ურთულესი იყო ის პერიოდი, რაც მთელი ამ უკრაინიდან გამოღწევის ეტაპამდე. რამდენი არიან შენი ოჯახის წევრები და ვინ არიან რომ ჩამოთხრიში? 4 არიან, ჩემი და მეუღლე და ორი ბავშვი. 8 თვის სანდრო და 12 წლის ანანო. დიდი რამ 5 მარტამდე იყო პერიოდი, ხო, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია ის შენი სოციალური ქსელის გამოწერებისთვის, რომ მათთან კონტაქტი გაწყდა და გიჭირდა კავშირზე გასვლა, ხო, აი ამაზე რომ მოგვიყვე, რამდენად რთული იყო მათთან კომუნიკაცია და ისინი იყვნენ ომის დაწყების დღიდან 5 მარტამდე კიევში, აი რა გადახდათ, აი პირადი ისტორია რომ მოგვიყვე მათ. Первый დღეს, როდესაც დაიწყო ეს ბრძოლები და ომი დაიწყო ქალაქში, უკვე დილით დამხვდა ჩემთვის ის შეტყობინება, რომ უნდა დატოვოს საკუთარი სახლი, აღარ არის უკვე უსაფრთხო, უნდა დატოვოს სახლი. და გადავიდეს ბუნკერში, ჩავიდეს უბრალოდ სუდატოვის სარდაფში, ან უნდა გადავიდეს სარდაფში იმ პირველ დღეს და იმ დღეებში და საწყის პერიოდში იყო ეს, რომ უნდა გადავიდეს სარდაფში, ან უნდა გადავიდეს სპეციალურად მოწყობილ თავშესაფრებში. ეს იყო ძალიან რთული გადაწყვეტილება მისთვის და ამას ამბობდა ეს შეტყობინება, რომ დამხდო, ნუ არ ვიცოდი რა უნდა მეპასუხა, რითი უნდა. ანუ შეშმაიტანა, ხო, ეს ძალიან ადამიანურია, ყოველას გვეშინია ასეთ დროს. რა უნდა კნა? ვერაფერს უნდა დაემორჩილო, რასაც გეუნებიანაო. და ნუ მოემზადნენ ძალიან უცებ და ჩავიდნენ კორპუსის სარდაფში. თუმცა იქ 8 თვის ბავშვისთვის იყო არასათანადო შეუსაბამო პირობები და ამის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება და ახლობლების დახმარებით გადავიდნენ ერთ-ერთი სასტუმროს სარდაფში. იქ იყო 8 თვის ბავშვისთვის ადაპტირებული გარემო. ეს უფრო სათანადო პირობები იყო სარდაფთან, კორპუსის სარდაფთან შედარებით. და გადავიდნენ ამ სასტუმროს სარდაფში. და იმყოფოდნენ ეს პერიოდი იქ. რამდენი დღე მოუწიათ იმყოფნა? 10 დღე. 10 დღე იმყოფოდნენ აი ამ სარდაფში. აი როგორ მოხდა ის საკვების მომარაგება? ესეთი რაღაცები ამოდიოდნენ თუ აიქ რაღაცა მარაგი ჩაიტანეს? კი, მარაგი ჩაიტანეს სარდაფში და იყვნენ
უზრუნველყოფილი ამ კუთხით, ანუ ყვების მხრივ უზრუნველყოფილი იყვნენ. და ჩვენი ჟურნალისტი, რომელიც ასევე უკრაინაში იმყოფებოდა, ის ყვებოდა, რომ თავშესაფარში ძალიან რთული ვითარება, იმიტომ რომ ცხოველებს, ახალშობილებს კორონავირუსით დაინფიცირა, ანუ ყველას ერთად უწევს ერთ სივრცეში ცხოვრება, ხო? და ეს ის დროა, როდესაც არავინ არაფერს არ ვეუბნებოდით ერთმანეთსო. ასე მორჩილად ყველა ერთმანეთს მაინც ვეფერებოდით, მიუხედავად იმისა, რომ თქვა შესაძლებელია რაღაცა შიშის ფაქტორი ყოფილიყო. ანუ მშვიდობიანად ჩაატარეს, ხო, ეს დღეები სარდაფში? ეს დღეები კი მშვიდობიანად იყვნენ. ვიყავით კონტაქტზე, რაც შეეხება ჩემი დის მეუღლეს, რომელიც არის ქირურგი, იმყოფებოდა 24 საათის განმავლობაში კიევის ერთ-ერთ სახელმწიფო კლინიკაში და მასთანაც ვიყავი აქტიურ კომუნიკაციაში. ამბობდა, რომ უკვე კლინიკა იყოს პირველივე დღიდან, უკვე იყოს საგანგებო მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადასული, რომ გაწერეს პაციენტები, რომ ელოდებოდნენ დაჭრილებს, რომ კლინიკა იყო მთლიანად კლინიკის ტერიტორია, იზო ჯარისკაცებით, უკრაინის ჯარისკაცებით სავსე და ელოდებოდნენ დაჭრილებს და მართლაც იმ ღამეს მიიღეს პირველი დაჭრილი უკრაინელ ჯარისკაც. აპირებენ უკვე ჩამოვიდნენ საქართველოში, მოდია? საქართველოში ამ ეტაპზე არიან გადაწყვეტილების მიღების პროცესში, აპირებენ ჯერჯერობით იქ ყოფნას. პოლონელებიც აღმოჩნდნენ საკმაოდ გულისხმიერი ადამიანები, სთავაზობენ სამუშაო ადგილს, ექიმები არიან და ნუ შესაბამისი სჭირდებათ სამუშაო ადგილი, სთავაზობენ, მაგრამ ნუ მიიღებენ ალბათ. არა მარტო სამუშაოს, ძალიან ბევრ რამეს სთავაზობენ პოლონელები ამ ეტაპზე. სთავაზობენ ნამდვილად, იმიტომ რომ ტანსაცმელები თუ ზრუნავს, ანუ ყველნი პირობას უქმნიან იმისთვის, რომ მათ არ იგრძნობთ თავი. ცხოველებისთვისაც კი დაუშვეს საზღვრის დოკუმენტების გარეშე გადაყვანა. აი უკრაინა როგორ დატოვეს მათ და აი რა იცი ამის შესახებ. საშინელი გზა იყო. ერთი წინადადება მახსოვს ჩემი დის, რომელმაც მითხრა, რომ პირველი გამოსვლა, ანუ გადაწყვეტილება მიიღეს, რომ პირველად წამოსულიყვნენ ჩემი და ბავშვები და მარჩილი დარჩა კლინიკაში. მაგრამ ამათ ვერ შეძლეს მატარებელზე შესვლა, ვერ გამოვიდნენ. და ეს იყო საშინელი სტრესი. ანუ რატომ ვერ შეძლეს? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო და ფიზიკურად. ძალიან ბევრი ხალხი იყო. უამრავი ადამიანი და ნუ ვერ შეძლეს. კადრები საშინელი, კი, ნამდვილად. რა მაინტერესებს ამ კადრებს? აი ერთია, რომ ისინი არიან ეპიცენტრში. მეორე, თქვენ აქედან ელოდებით ყოველ წუთას საშინელ ინფორმაციას ან რაღაცა შველას. აი სანამ უკავშირდებოდით ხოლმე, რა შვებოდით? ნუ ერთი პირველი დღიდან მაქვს ეს განცდა და ეს შეგრძნებები, რომელიც დღემდე მაქვს და მომყვება ეს შეგრძნება. ეს არის საშინელი უსუსურობის და უძლურობის განცდა. უყურებ კადრებს, წამე რეჟიმში ვიყავით ამ კადრებში ჩართული და ჩაფლული და მთელი ოჯახის წევრები, ნუ პარალიზებული ვიყავით თითქმის მთელი გონებით ვიყავით ამათთან და ეხლა რა შვებიან, რა საკეთებენ, რას ფიქრობენ და აი უსუსური ხარ, რომ აცნობიერებ, რომ მათი სიცოცხლე არის რისკის ქვეშ, სერიოზული რისკის ქვეშ და საფრთხის წინაშე არიან და ამ დროს ვერაფერს ვერ აკეთებ, ვერც ურჩევ როგორ უნდა მოიქცეს, რა უნდა გააკეთოს, ან სად უნდა წავიდეს, როგორ უნდა წავიდეს, იმიტომ რომ იქ გზაც იყო. აი საბოლოოდ როგორ დატოვეს, აი ეს როგორ გითხრა? საბოლოოდ არჩილმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ თავის კოლეგებთან ერთად მიიღო გადაწყვეტილება, გამომდინარე იქიდან, რომ 8 თვის ბავშვი ყავდათ და ნუ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ დაეტოვებინათ. მაგრამ ესეც იყო საკმაოდ რთული გადაწყვეტილება მათთვის, იმიტომ რომ საკუთარი საცხოვრებელი, ნუ ეს გარემო სამუშაო ადგილი, უცხოვრებას ყოვებ, არაფერი აღარ გაქვს. ისე ჩემ მეგობარი ახლა წასული უკრაინაში, ის ექიმი არის და ის არ იბრძვის, არამედ ეხმარება იქ თავისი პროფესიით და ძალიან დიდი უსუსურობის განცდა არის. გუშინ მივწერეთ და პასუხი არ იყო რაღაც საათნახევარი. ის საათნახევარი იყო სრულიად გაუსაძლის, იმიტომ რომ მართლა ვერ ხვდები
ვერც მართავ შენ ფანტაზიას, იმიტომ რომ პირდაპირ ცუც ფიქრობ, სხვა ადამიანი კარგს არასდროს არ ფიქრობ. გამძლეობა თქვენ, მე უკვე მიხარია რომ ისინი სამშვიდობოს არიან და მინდა რომ ყველამ რაღაცნაირად ეს სიმშვიდე იგრძნოს. სოფო, შენთან გადმოვალთ ახლა. მადლობა მოწვევისთვის. თქვი ამ ისტორიების მოსმენა და ალბათ ადვილია ცოტა შორიდან, როდესაც დისტანციით ხარ ამ ყველაფერზე საუბარი. როგორც ვიცი, შენ უკრაინაში დაიბადე და გაიზარდე, ხო? უკრაინაში დაიბადე, გაიზარდე და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ესეთი ბავშვობა მქონდა უკრაინაში. ვინც მყავს მეგობრები, ნათესავებიც იქ მყავს. რომელ ქალაქში? ხარკოვში. ხარკოვში. გავიზარდე სოფელში. ეხლა ჯერჯერობით ჩვენ სოფელში არის სიმშვიდე, სიწყნარე. ჩემი ძმა და ბაბუა ჩემი იქ არიან. ჩემმა ძმამ მიიღო გადაწყვეტილება გამოუშვას დედა ჩემი ჩემთან. ჩამოვიდა უკვე. არა, ჯერჯერობით პოლონეთში არის, ველოდები 17-ში უნდა ჩამოვიდეს. და ცოტა მაინც დავშვიდდი. ისე სოფო ხარკოვი არის ერთ-ერთი ქალაქი, რომელიც თითქმის სრულად განადგურებულია, ხო? ყველაზე დიდი შეტევა, ну ყველაზე დიდი თუ არა, ერთ-ერთი დიდი შეტევა ხორციელდება ამ ქალაქზე. დარჩა ახლოს არის სოფელი. ხო. კი, ხარკოვიდან არის 30 კილომეტრი, 30 კილომეტრი ჩვენ არაფერია, ხო. მაგრამ სიმშვიდე არის ჯერჯერობით. ხალხი მაინც რჩება სოფელში. ჩემი ძმა დარჩა თავის მეგობრებთან ერთად, მითხრა რომ მე აქ დავჩებიო, არ მინდა წამოსვლა, რომ აქ უნდა ვიყო. იქ სადაც საჭიროა რომ. კი. აი რას აკეთებს, ანუ აქ უნდა ვიყო ალბათ, ალბათ მარტო იმიტომ არ არის რომ ეშინია საცხოვრების დატოვების, ხო? აი სახლის დატოვება არ უნდა და ყველა რჩება და რატო არ უნდა დარჩეს, იმიტომ რომ ბიჭი არის ჯერ ერთი. რამდენი წლის არის? 25 წლის არის. ჩემსავით სპორტსმენი არის. და მე მგონი სწორი გადაწყვეტილება არის ბიჭისთვის, რომ იქ უნდა დარჩეს. სხვათაშორისა ესეც ძალიან თვალშისაცემია, ირაკლი მაგაც არის, ის მასაც აკავშირებს უკრაინასთან, ნუ ნახევარი მისი ცხოვრება. ხვდებოდა რომ ქალაქის გასასვლელები ორივე მიმართულება გადატენილია. ერთი რომლითაც კაცებს გაყავთ ქალები და მეორე ის კაცები რომლებიც უკან ბრუნდებიან. ანუ როგორც ვიცი ძალიან ბევრი კაცი ზუსტად უკრაინის ომის დაწყებიდან დაბრუნდა უკრაინაში და ეს არის ალბათ ძალიან კარგი. მაინტერესებს ის, რასაც ჩვენ დღეს ვიგებთ უკრაინიდან, მათ ერთსულოვნებაზე, მათ გმირულ საქციელზე, ქალების ჩართულობაზე. ეს ესე იყო, მაგრამ და თუ ახლა შეკრა უნდა ასე. არ მეგონა რომ ასე იქნება. არ იქნებოდა ეს მანამდე უკრაინაში. როგორ არისო ეგეთი მომენტი, უბრალოდ. ხო, არ არსებობდა ეგეთი აგრესია მის მიმართ. კი. იმიტომ რომ ძალიან კეთილი ხალხი არის მართლა. აი მე რაც მახსოვს ბავშვობაში, სკოლაში, უნივერსიტეტში, რაც მე მისწავლია, გინდარბაში, ძალიან კეთილი ხალხი არის. აი მეგობრობა იციან. მე ძალიან მომწონდა. ელოდით ასეთ ერთსულოვნებას, ქალების ასეთ გააქტიურებას, თინეიჯერები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში რაღაცა კონკრეტული ჩუპაჩუპსებით ავტომატით ცხედან და ელოდებიან ერს. მართლა ხუთი ქალები არ ელოდით. ძალიან მიხარია რომ ეგრე არიან მართლა. თქვენ როდის დატოვეთ თავად უკრაინა? მე დავტოვე 18 წლის ასაკში, ჩამოვიდი საქართველოში, გავთხოვდი. გავაგზელე აქ სპორტული კარიერა. იბრძოლეთ. კი. და ყოველთვის მინდოდა საქართველოს სახლით გამოსვლა შეჯიბრზე. ეხლა კიდე უკრაინის დროში და საქართველოს დროშით გამოვდივარ. არ არის ამის დრო, მაგრამ აუცილებლად უნდა გითხოთ. აი პერსპექტივა მომავალში რას აპირებს, იმიტომ რომ ძალიან წარმატებული ხარ და მართლა გულწრფელად მინდა გისურვო წარმატება. ძალიან მინდა გავხდე მეორე ქართველი ქალი, რომელიც UFC-ში იბრძოლებს. იმედი მაქვს, რომ შევძლებ ამას და ჩამოვიტან კამარს საქართველოში. ასეც იქნება. მედი მაგ. ნამდვილად ასეც იქნება. მე მაინტერესებდა ცოტა პოზიტივის რო შევიტანოთ, აი თქვენი მოგონებები თვითონ იმ ქვეყანასთან, რომელიც ახლა ხანუ სამწუხაროდ ყველამ ვიცით, რომ განადგურებულია. როგორია რა გახსოვთ, იმიტომ რომ მაინც ბევრი წელი გავიდა, მეტნაკლებად ჰქონდათ თუ არა მას მერე ვიზიტი უკრაინაში და ასე შემდეგ. ბავშვობა მქონდა ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ჩვენ უბანში ვინც ცხოვრობდა ბავშვები, ყველა იყვნენ ჩვენთან ეზოში, ყველა თამაშობდა ჩვენთან. თან სოფელში მეტი არავინ არ იყო, არც ქართველები, არც სომეხები, ანუ კავკასიელები არავინ არ იყო. ხო, უკრაინული? კი. აბა ეცოდინება. უკრაინული სკოლა დავამთავრე, უნივერსიტეტში ვსწავლობდი.
Медалиан Мюхарс, Украина, Нана, да, треш, чем гуэкнеба, миса, швале, барон, чем сетерши, мовис, минутис, Нана, чем нахед, залиан, бери, баушир, омелис, качин, да, нахед, шобиаре, калеби, рогор, гамур, биан, да, бомбили, сам шобиаре, да, ки. Радкма, да, сашинеле, ба, да, хвала, замети, харкоши, мухта. Треш, мартла, Украина, гадис, имас, рад, салбат, джера, рауис, гаулия, хо? Да, чем мокала кеби, ромлебиц, асев с Эдуард, да, ампола пресс, пирда пир, этерши вухуревт. И сара смарт и виоми, арт чем твис, арт смарт твис, тунца имат нам дуат арави на шедреба. Мема интересепс, ткуен йоджахи, ромелиц ахла модис. Исини, албат, цалиан, мат цалиан беури контакти, ак твинц дарча адгилз, хо, винц арапиреб, сром, датовос Киеви конкретуат. Расулис котеба ак твад, арапиреб, хо, квек, низ да калакис датовебас. Ну, разги хобиани сини. Ძალიან შემართებული ხალხია, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ანუ ძალიან შემართებული ხალხია და აი ძალიან ძლიერები არიან აი ამ პროცესში და ისინი არაპირებენ დათმობას. Ნინ, თქვენთანაც მექნება კითხვა და სოფოსთანაც შემდგომ, ვინც დატოვა უკვე ამ შემთხვევაში ოჯახის, თქვენ ოჯახის წაროს გულისხმობ, როგორი არის შემდგომი განწყობა? Მათ აქვთ იმედი, რომ ისინი დაბრუნდებიან საკუთარ სახლებში, გადარჩება მათი სახლები და ასე შემდეგ? Ფიქრობენ, რომ დაბრუნდებიან და აუცილებლად დაბრუნდებიან, აქვთ ეს იმედი, მაგრამ ნუ ეს იქნება ალბათ მოგვიანებით. თქვენ შემთხვევაში დედასთან თუ ქონიათ ამაზე საუბარი? Деда еще мамит хорошо, а у тебя чавали сил харков, что я говорю, как зелеб схоре вас. Им то рож джерат рукола перекаргати к небо, да, и все как зелебен, и к схоре вас, кала мазебен калакс. Мец, а мы сим. Мец джерат, а мы говорим, что нас гужерав, а мы сим борот, а да, мы. Да, я тут стаду, я рокорд сахот кавас, карто лебу кайнели скурдит, эскуэ канат, кола с чуни асашене белия, да, залиан мале давит, кап, мис чуни побас, да, мы гусуру камерчо пас украинец. Цармате бас. Цармате бандокис сурат. Да, мобтане пистуис. Нини, талахадзе, пиа специалист, да, сапа бахишвили, ММА спортсмен, и он чуни мебзоли, и он чуни стумари, диди мебзобас, тумро пистуис, ахлашеви сонат, рекламис, рада. Да, рамдани мецучи да упро тапите. Имеет изгре дабрунда пирда пире, терши чуем хомс. Чуем йоджахи дабрунда пирда пире, терши. Байме, чуем йоджахи, ну эмоциюри дрэбия, да, радхмаунда. Радхмаунда. Радхмаунда, мэ минда ми весалма чуем стомрэв, сану кицкует инзэ гэла донадзе, диди мадлоба мобзанэ бистуис. Тун цамо диджер мо усминот чуем с коллегас, ну коллегас ам шим тхоши, мито мам опром цекуаем варскула, бис хореографи ихо, чуем ез гахлаут, Женя Евгения. Кариакини, ромэль цахла, Украине шим хофеба, да, асэвэ чуем зуэли хореографи, Дима Дзикусари, ромэль ц пирвэл хазэ, ибрзуис, мас мок итхо, туки винме, Да сэмс да ми весалмот Евгенис Ромелиц ахла гуэлодеба. Гамар джоба, моге салме битта, пируэл рикши, женя, рогуит храт, рахтеба, гамар джоба. Чуэн каргат варт, ткуэн рогор харт. Ткуэн рогор харт, ткуэн. Исера. Исера. Сад харт, эхвада равитареба, ткуэн стаузе, цазе, гаршемо. Я нахожусь сейчас Эхла варме, с родными чем Оджахтан эртат Днепр, калак Днепр, чес арис Украины, централуры нацели, ак шедаребит, сва регионептан шедаребит Симшвидия. Конечно, по ночам Радкма унда, гамитисмис гангаши сигналеби, эз гаме чвен гамадаре тавше сапарши. Но, слава богу, город функционирует. Калаки функционируют с магазеби мушаопс, Радкма унда, сурсати с депицития. Аптеки тоже полупустые. Аптеки амлеби калаки мушаопс. Что хорошо. Эс каркиц. Маграм, кое-какая ситуация очень печальная. Кое-какая ситуация очень печальная. Кое-какая ситуация очень печальная. Женя, Рогор, я молодый, конкретно у вас тут кое-какая ситуация, вообще Днепрскули, схмап. Днепр это мой Днепр есть арис, чем и сам шоблю рекалак, як мы в Савлоб, як давам тавре институте, мы як там уведи. Мы уре дрес в Рогорске, он ми дает, чем мы угле станертат, да, станта ми сам швил танертат. Тули, рогзам.
Меоре дрес, сак мотор тули, омаграм артисер тули рогорзехла. Чвен поезде, который был. Матареплица, мы видели талем певри халхи, ко матарепел шемаграм касасло лепшиари, ко халхи талиан. Певри халхи, ко билет из гараже, ушебде матарепел шем, мадам те видре чвен. Иго гагаши сигнали. Ракета петкате боден чвен вхед авдит, а яма петкаве тезар мод мкрешинода. Маграм титон гза, сак маод нела мовдиодит, маграм усабтхо иго гза чвен ча моведит калакши да ак давчит. Туап иребт куэкниз дат овебас ахла, туап иребт ром убралот гамо хуйдет Македону. Украина издает ой, поскольку с детьми выехала и сейчас. Чем да, у Гамовида, да из Европы с Сигромешия, Калишвили. Сам швилтан эртат, меда чем ицма акедан вер гамовалт, имиторо чвен варт цойвандели асакис, да нелнела да бехмаре бит роквегны шиганит. Хелши ту ярах зара, вигам цхуана ира чейзлеба, ру да бехмару тезари са информацио велис, шейлеба иго мохалисе, мемак самедицину ганатлеба да шем ицлия ром мивиде хоспиталши да ик да бехмару халхс. Рамолодини гавт. Ну, хочется, конечно... Минда, Ром, Ховел Дилас Гавихвидзо, так, цавикит хо информация, Ром, политико себе мола пара кепа шезрлес. Все закончилось. Так, вела передам тав, да, маграме угамес, мис Ромес Арарис, Орида, Ориковирис са Ампавиц, маграме чем тав свеуб небиром. Вела перим да гавак этот Ром, мзад вихот роес маратони гавия рот, да, и сикне бадзалиан грдзели, и кне багарко улепи Европе пиромелиц, дресунда шес ролтез, ром шеник оджахи стуиз гаагето, шеник вегли стуиз гаагето. Как там из молоди ниро реалурат, если се мохтеба им том ром, дритхиде идзабеба, витареба, да, рагац наэт, исе ар витардеба, логикурат, рогори сурвилиц гуакс чуэн, эрт сулонеба, ткуэни, принцип ши арис из локомотиви, ром асад дрес, телим соплио мигавс, ткуэн, гбадзау ткуэла, ткуэн, гихуреб ткуэла, ткуэнит, ахптоване булебивар ткуэла. Наш народ очень... Чвени эри залиян гаэртиян, да. Да, эс игрдноба хвелган абсолютурат. Эс ари социалур кселепши гамо куэгнэ були исра... Хвела адамианэби саубробен украйну лэназэ. Мевар икидан сайдана сада чвен бавшобидан. Русулад саубробды да эхла социалур кселепши. Мем холод украйну лад саубробды. Оджахши саубробд украйну лэназэ. Даже вот по таким мелким, да, и с этим цире, казалось бы, вещам видно, что нация объединяется. Эс арис ро эри гаэртиан, да, эри арданебдеба, шемдег ра икнеба, рогор икнеба меоре мхаре, ара адекватори шейцлеба ихос гаргваули кмедеби, ра сак, рас унда велуде, джер гаукваулия, эс арис логикит, ар шейцлеба логикит гатбасхадот, маграм, чвени эри, боломде имарчвебс, боломде ибрзолебс, да, арис исети куэгнеби рогор цакартвелуа, румелис чвен ассегве махреба, ариан конкретули адамьянеби, ромлебиц мемехмареботен финансурадац, исе ром матац ар вицнобди, да, да, ром мехос гаргваул периодши, да, ме ძალიან დიდი მადლობელი ვარ, ром საინფორმაციო მხარდაჭერა, ром ხალხი გამოდის ქუჩაში, იმისთვის, ром თქვენს აი აქ მომიწვიეთ და ორი სამი სიტყვა შემიძლია ვთქვა, ამაზე დიდ მადლობას გიხდით, გვაქვს დიდი იმედი, რომ გავიმარჯვებთ, რომ ისეთი მეგობრები და ისეთი მხარდაჭერები გვყავს, რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ჟენია, კიდე ერთხელ მინდა რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ თქვენ იყავით არაერთი სეზონის ქორეოგრაფი სეკვაენ ვარსკვლავებზე და ამისთვის დიდი მადლობა, იმიტომ რომ მასაცაც ჩვენ ხედავდით ეკრანზე, იყო გარკვეულწილად თქვენი დამსახურება. თქვენ ბევრი ქართველი მეგობარი ყავთ ამის გამო და როგორი არის კომუნიკაცია მათთან და თუ გზნობთ აი ამ მხარდაჭერას? Да, ной да макацария туда, где контакты нахла и синим копебоден полонетис сазгварзе. Гушин чамовидне сакартолоши. Uh,
Коммуникация эхла интернет и джерджеробис мушаобс им адамьянептам висенат мемакс чеми кавширебис сул мудмиват ам кавширс вагрцелепс чвен украинелептан мегобрептан да уцхо квекнебидан да мачорис картвел мегобрептан мемакс чеми сотахнисис ноестанас весаобре макасариасас велове мемат моухевие ситуация ра за то, что вы рядом с нами. Ты димат лоба. Ты димат лоба, ткуэн ром, и гави чуэн гуэрт дит, проект авис гамма лоба, шта ахлац и гави чуэн сатэшта, могу гави тэт, алгат голопери исрас, аз ткуэн хэйдав, та ганис цит, мшу дабас гисурэт, пирол рикши, джамфта лобас гисурэп, та ука гэло дэбит сакартолоши карги мизнэбис твис. Шэмдэк сезон за гэло дэбит, моклэт рогурс кореографс. Ты димат лоба, да цармат эбэби. Да, зима дико сарсатки, да вертхал солидару. Сам хедро формит, фронтисти на хазе, бзуси меди макром, хола персисе дасрулепс, рогурц дайц, хода кадмо, ти чвени студии стумрептан, ромулебит асаве усмеден, ахла, чартвас, днепридан, ану кида гелам, вицером, зиме эмоциори пония, трес. Та рагас нет, хола сквак авширепс, рагаца, патара майнс, украинец, та ткуен рак авширигак, эмоциори сгарда, раткмаунда. Могесал мне бить, да хай сетир тули, ой, мусмена, амадамьяне, бить, да кадре бить, а вот цари. Чуем кос мегопреби, мем кос украине, или мегопреби, это тут алупти, чуем консерватория, ши сапрангечи, да. Гоби бичеби, кунен украине, да, ромля бить, да, спира, да, тарим копеби, а украине, ши маграм кавчоблеби, мегопреби, ахлоблеби, да. Матан гоакус радкман, да, кавчири, килас, кос картули мегопреби. Картули мегопреби, ромля бить, Ай саубриздрос чему дианда я убне беру ехал к вам от туда чавите так бомбавен. Ай моменти. Асет дрос, ай ту гаут кое не мега брабизгани информация. Асет дрос рахтеба саудом опозия хо саубари ки чавите к вам от сардабши мега май рахтеба пациент а бистуал сазрисит мига бистуал сазрисит ту чему юкане син дрос ай чрели. Схода схода шоле бы бит када кавтес пациент а бида раткма онда им серот кот сариско зонас атсиле бен маграм реалурат ирда преда бомбиса шишрое чавидит и се вам удивати се вакцелепа. И макар поло период чиро го тврде се обрет кој се кој ахарти чавдију арто. Ано арт ова бе нука. Жини да. Хо жини арто мај хата чиј чиј сакме се вакцелепа. И ми тоа пациенти шокани се ти мартија. А дар че биан мачане. И ту ме вас тоа е расет се го тврде кој ем занет келаро е сај стули пациенте би танушо обен е се киме биа. Раз кој биан е сине јам денат хшира чек аут мзиме пациент. Арчер би без е сари без систем а укој се ти би Таре баро систематиори сахија како ела прста арчерде па иснака дишеј зле батазија не були во утврд бауши шема уидес деда шема уидес мама ше ан аре аксун шо ба чарискат се мудмиват озда од сати режим ше мушао ме и се рамај да арсили актуелно тоа на ргаот се птисром карда им се ром мартла омија да сулајам режим ше утврд мире салам тропи чади сарда пшиамоди рокур мушао смати социјалури медија хо ране ера тахер хебе не се страпат и каде саке тоа видео бизгадај гол ават офисат мо Уарод, пронтисти на хазе и кос. Раса богат кој ни мегобреби. А се трус мат аптал бат схватала. У која искадорчени си стикти, схвисти кадорчени. Рагат се схој бодај хам камах се да сустатром. Ерти пациент, и ром елици комома кога ви вачари скаци. Ром перзе дад гате тресо дади со да идах стро и сев гамишу и тоа се абдолот маграм иси джерм комару ба вера. И се тоа арат зашто кар би сада чуен мак аптал маграм рогури сиамак ит кој бодаро исто тхалија да перзе дгаста мука тај е садзили. Трогур час албат. Да, зверев за женам рад ткуаро. Кола чуе ни сакмаш тога. Трогур да раше гудлија е се вехмаре бити чуе скуа кадо со подиши хо. Схвате што е социјалур кселши им хела мухтс да исет и тексте бит камодијан да игрит на баро ертманец
ამხნევებენ და აქ და ყველაზე ამაღელვებელია როცა რამოდენიმე ვიდეო ვნახე როგორ მოგმართავენ ჩვენ და როგორ ეიმედებათ რომ საქართველოში არიან მათი ოჯახის წევრები და მე მგონი ეს რაც ახლა ხდება უფრო გაგრძელდება მომავალში ჩვენი აი ესეთი კავშირი და ესეთი გვერდში დგომა. პოზიტიურ ჭრილს. პოზიტიურ ხალისები ვახსენეთ თქვენი მეგობრები, რომ გითხათ აი ჩვენ ვამბობთ, რომ ყოველს თავის საქმით შეუძლია თავისი უდიდესი წვლილი შეიტანოს, ხო აი ამ ვითარებაშიაც ახლა ხდება უკრაინაში. თქვენი მეგობრები უშუალოდ ფრონტის წინა ხაზზე სამხედრო ფორმით წავიდნენ თუ რაღაცა სხვა საქმე? სამხედრო ფორმით წავიდნენ რეალურად რა, საბრძოლო წავიდნენ. თუმცა არ არის სამხედრო. თუმცა არ არის სამხედრო და არის მაგარი მომზადებული. ეხა რა სამი ადამიანია ჩემი მხრიდან, ვინც მე ვიცი და ვინც შემა დღეს კიდე წავიდა და ისე ალბათ რამოდენიმე ათეული ადამიანი რომელმაც გადაკვეთა უკვე საზღვარზე. იცი რა მაინტერესებს, რო არ აქვთ გამოცდილება უშვებენ ესეთებს ფრონტზე ეხა ისეთ კითხვას ხო რომელზეც პასუხი ალბათ არ გაქვს ხო არ გაქვს ხო როდესაც ადგილობრივი მოსახლეობა რომელსაც გამოცდილება არ ქონდა და 10000-ზე მეტი ავტომატი დაურიგეს რომ ფიზიკურად ყველას ებრძოლა და ყველა ჩართული ყოფილიყო ამ პროცესში ალბათ აი ეს ბიჭები რომლებსაც რა თქმა უნდა იქ რაღაცებს გაივლიან ხა ის რაღაცა ტესტირებას თუ შესაბამის მომზადებას რომ ნახონ როგორ მართავენ თვითონ ახლა უშუალოდ ვინც არ იცის ხმარება იარაღის რა თქმა უნდა შეიძლება თავისენ დააზიანოს ხო მაგრამ ჩვენ ახლა ეს ზუსტად არის მაგრამ ეს ზუსტად დეტალები არ ვიცი მაგრამ ეს ადამიანები ნამდვილად ვიცი რომ საბრძოლოდ წავიდნენ და არა სამედიცინო განათლება არა აი ფიზიკურად წავიდნენ რომ იბრძოლონ რა პირდაპირ რეალურად ახლა უკრაინაში ახლა არის ვითარება როდესაც ჩვენ ნახეთ მოხუცი ხალბატონი რომელიც ისეთი კონსერვის ქილით დრონზე ეომებოდა ასე და ჩამოვიდა კიდევაც რუსული დრონი და ხო ახლა არის ვითარება რომ მართლა რაც შეგვიძლია ის უნდა ვაკეთოთ და ალბათ გაივლიან გადამზადებას არ ვიცი სამხედრო თვალსაზრისით არც ხო და იმედი გქონდა მათთან თუ ქონდათ მას შემდეგ კომუნიკაცია რაც გადალახეს საზღვარზე აი ერთხელ ქონდა კომუნიკაცია და ძალიან ცუდად და ეხლა ბოლოს აღარ მქონია კომუნიკაცია დილით რომ ნახე კიდე მეცადე დაკავშირება და ვიცოდი რომ თქვენთან მოვდიოდი და მინდოდა რაღაც ამბავი მაინც მომეტანა მაგრამ ჯერჯერობით ვერ გავედი კონტაქტზე და რაღაცნაირად ეს ნერვიულობის საბაბი არ უნდა იყოს. არა ხო, პირიქით იმას. როდის წავიდნენ? რამოდენიმე დღე არის სულ რაღაც დღეს გავიკეთ კიდევ ერთი ძალიან ახალგაზრდა სულ არის რაღაც 5 მეგობარი შევიდნენ ადვილად შევიდნენ არა ადვილად თვითონ გადაკვეთეს და თვითონ დადეს უკვე სოციალურ ქსელზე უკრაინის ტერიტორიაზე არის სპეციალურ ბარიერებთან დგანან ანუ ჩემი მეგობარიც რამოდენიმე დღის წინ წავიდა ის ექიმია კიდევ ერთხელ ვთქვი მიკი გიგინეიშვილი რომელიც ახლა უკრაინაში არის იქ სადაც ყველაზე მეტად ჭირდებათ მისი სამედიცინო გამოცდილება ხო რთულია იცით ჩვენ არა ვართ ფრონტის ხაზზე მართლა და ცოტა სხვა გვარად აღვიქვათ ამას, მაგრამ ჩვენი ახლობლები თავი ცოტა გვარად აღვიქვათ. მაშინ როდესაც ომი პირდაპირ ასოცირდება, ნუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში შიშთან და იმაზე ფიქრთან, როგორ დავაღწიო თავი აქაურობას, როგორ დავტოვო აქაურობა, როგორ გადავრჩე მე და ჩემი ოჯახის წევრები, ამ დროს ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ აი თქვენი მეგობრები რო თბილად სახლში იყვნენ, ტელევიზორში უყურონ, უბრალოდ რა ხდება, მიდიან პირდაპირ ფრონტის წინა ხაზზე. მეგობრების დასახმარებლად. იყო მცდელობა, რომ რაღაც მომენტში აი როგორც ინსტინქტის მომენტში უბრალოდ გეკითხა. კი არა, გაგვეჩერებინა, უბრალოდ დაფიქრდი. არა, შეძლებ ამ ყველაფერს, ძნელია რა, ფსიქოლოგიურად ეს ურთულესია. ეხა მიდიხარ ისეთ ადგილას, სადაც ფრონტზე მიდიხარ. აბსოლუტურად იცი რომ საერთოდ 0.01% არ ხარ. იცი რა ხდება. სად რა დაგეცემა და რა მოხდება, რა მოხდება, არ იცი და აი კითხვა დავსვით რა, ეს მეგობრული ძმაკაცური კითხვები დავსვით და იყო პასუხი ერთი რა, რომ ჩემი ოჯახის წევრები რას ამბობენ მათი? აუ წარმომიდგენია როგორი ვერაფერს გადმოგცეთ ჩემს რიცხვს. ხო, არ ვიცი. რთულია. არ გონია რომ ოჯახის რომელიმე წევრმა რაღაცა გამოხატოს პროტესტი თქვათ ამ ინიციატივაზე რომელსაც გამოხატავს დღეს ბევრი ახალგაზრდა. ნუ სანერვიულო. ოჯახის წევრების გმირობაც არის ეს რომ აი არ გამოხატოთ უნდაც პროტესტი და მშვიდად გაუშვა იმ გმირული საქმისთვის. თუ ყავთ მათ მეუღლეები შვილები. მეუღლე ხა ბიჭი ვინც რომელიც ხა ჩვენ დღეს დილით გავიგე იმას არ ყავს მეუღლე და შვილები ოჯახი მაგრამ სულ მაგას ვეუბნებოდი და ოჯახი. შეიძლება იქ შეკრას. გარჩეულებრივი ვიდეო ნახე ხელის თხოვნის კადრები თუ გაგვთინა ნახე. თვითონ აქ ესეთი სიყვარული აქ რაღაცნაირად საქართველოს ხო სიგიჟემდე უყვარს და პატრიოტი ადამიანია და საოცარ ბიჭებია. მყავს უცხოელი მეგობრები.
Беори Европели мегобари, беори Европаши сало, да ганцлеба Германия чек мере були, да спецо да арвам по пехе сахас да порси седа. Убрат имитом ром сигижем да шекваре були, адамианзе, твитон да симшуде за сикете за. Самартлиано. Самартлиано базеро, за гети самартлиани каси. Ес ми да да ром мегобари. Ес адамиане бирам леби цавиде на хомо хали себе ца картолдан. Ма та ес убралот ес. Жени тави суплебис дай схвапкак не сгледит гомита. А кто работе схватал кашлеб тукрейтен. Сота, ар мод гане адам ене би сам шо блосте сурци. А бате арјети моменти ро мегобре би га кашлеб. Сар пирвели сари сром издат за було бада исашинеле баромели чуенкој канаше. Самартија, ме бунеси самартија. Ам ушиц, ам оријата схватал сам ушиц се сега икцер. Есе тави да. Таго астрок е раз, асула резервистот мохалисет пирда пе пирво. Ти зале беше чеми хо. Ис хоела пери дагровили ромели цама да ми енши да царто да да мене пшиле ке бада ама стајнетат. Хат ки мамунда шени кое гнис шени мегубрис. Каст му хвари адамијани рохарда, роги хварста, рокмири рохар, солид гмири рохар е гетија. И сега, гуете сакме го натквам, јара ја утврдил холави код гмири, би ми таваре да урчет адамијане бата, хо. Албате си сомија сада триалрот адамијане бату на да урчет тувер, вио ме бдар ја лури гмири вер викне бит. Павшо би сарис хвала за цуди темат кој како тори јара чоле брушвели, Марија ми деи како мат та рогур са обробт ајам проблема за дрес, дили шоуши ја костордам за саубари, рогур ме са обробт, павшо. Аунда, тоа цартули, кој како скан мусмена, рутак итхаром, оми чуен та на цикне ба. Оди како рам денис ви сајц во школа, маграм мајц утврди како ари шуди цлис. Да, е се ти празат. Кога мама цани, макме да чем за да. И тера вер во пасу хатром болум де арат се тоба вер туку. Ти чуен и тера. Рагата шеше гот. Кога рагата не ти чуше го пара чуен пасу хширо арарик не бау. Ми тесе т кога рад да се нанија. Ром холо чуи дит еле мова стрепам кој аназет хоро. И како од кој? Да. И се и макме. Миухтит хо. Миухтит ром е избавшо бунда дауи тоа трат кма унда ром. Мат таа вери еле ит хоро нда. Ика ხო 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 Утховам што блебсро, мисулијќи да сата машове би миетанат, ама на теб сајдена цагзавнијан. Перхуте биан, маграм рагат. Тоа солидароба, ронда на нога да нити. Солидароба, ки Маграм се шем тхове, ше не че ми азија, рис хути цели земет бауша би. Ше шем тхове, ше има за беврат мец хуте биан, видре чуем кукония, оброт мат учит, карка уцила, та емоцијис гамо хатва. Ами то мари стори комуникација, са че роро, мат емоција гамо вахат, ино тута информација ми уцет рори, а врот рахте батор, цо дое биарија. Ме, су, има су амбап махсен дебертик, адри ту гахсот, тавда пирот, омистат кабинарам, дер متقشم دکار صدا ویدیو را دست روسیچی ماما شویلی استان دست رفته شد تن ارتاد ایفونس پروتستیس نیشنات لیت آودا دا وام ببدیرو مشیرت سه صوباری قصد سخوار روسیت زم روسیت زم روسیت زم وام ببدیرو ای از زردیان شویلی بسته امیت ام قیلا امیز گاو سه بار ارتمان است ام سامگیرو تا امیس سپیرت آنها چه گذره ات کات اوکراینی لی شب لبیز گمیرو بات خورم لبیز زردیان ایام شمرت اینی خدا من اخلاق گمیر مام ابز بیبی ابز بابو ابز دید ابز اوکراین دادم از دست شم دکیم تا چه نخید زالیه نخلاق از دبنانی کام اخس نکی دعوت سه پتر از چوپا چوب سید خیلی گاورت صدا اخلاق از گوگون از خویا عادت تینیجری که خیلی اوتوماتی خواهیم داره اسی نیزرده بیان ایام گمینو بیس مگالی تدان نام دو چون ویتی تام باوشه بیز اوکادت مگالی تی تیزرده بیان دان سیراری ای اومیس اسی نیگازدیان خیرسل ماما واس اومیس پریودی هاری راگت لستراتسی ای میسرم دالیم بیوری آدمیانی امشغب نبس ساکوتار تابس میم قاودا ارتی اخلص بیقاوی تالیان ساکرتولوش داد ستام اپی ایخو کالباتونی اکسانا روملیت Арапери арбицоди, да е зомиро, да ицко, ај овел дре пикробди, ај рогур даук авширде, мобдзевне фейсбук се ари, ода рав, да гави да сами дре,
Рекапс. Твитон даги река. Твитон дами река. Огон шокши чаварди. Ай им курадре бизган даушва. Тормети целия аранайри капшири. Роше нервиолоп мазе. Ро даушва ро. Арада ковелдре пикробди. Ро ай нет арачерс, нет арогорари да дами река тири литро мео вицио га интересепс рогор. Сигнали бекамш. Огон рогор тироди ици. Ай тироди имис курадреби да имис тави ро конда. Ро аке даги рекос кага гебинус. Хода аке гуамхневебен, ез дрэбия, тавад Украине лебин, да. Рахсет гуэуне бияру, колапери кага гигнеба. Итс рама интересуешь, колапери кага. Ари колапер танерта, тай гравиц. Арариян, ай истери уле биярария. Хо, ме дарцмуне буливару, колапери марта кага гигнеба, тумца друари. Хо, бавшуэби, албат марта колазе диди гурат гэба, тхэс эмоциурат, чуэнган колазе диди эмоция, мидис бавшуэбзе. Чуэн цвета Украину лицу истаулет. Вхэдавт мшоблеби рогор ачмэвэн сицивэши, нэстиян сардапэпши бавшуэбз. Рогор изрдэбиян онкологиури пациенти бавшуэби ромлэпсат дзинавт. Албат мат колазе мета таклиат дэди ситвода Иавнана, хо? Иавнана Украину ли ромлэц мэ бэврицэлия уйцидэ дзалиян мигварс. Тот кое-н, когда ты говоришь, это ромаям не бедобись, ямс, а сим гера какие-то соцхлебинет матуис. Рукун михводит, а я ам на бижамте. Рад им герет, сим гера, ром сат захлаг им герет, нам дени мецу чиак. Итира если об ирвели требиом истат обидан, да нам дуат радкма унда се эмоция. А мой года та ним табс михти то чо нара перикше гуля гарда им се рохма ми ватудина, чо ен мега бребс. Да зуст атес видео ромелит мере карцел да да. Схвате шо рис гаиг за на Украина ши да ара ерт чкупши мохта турме да целен беври мадлоба ми ватудина. Агуире кез да гуире. Што ати танки ја петки танси. Им би там ром хора гата. Маши сарда пепши арио чарт метро обште усмене но адамене би да мадлоба. Шун та чахуте були деди спот ай селф срои гобста шени видео. Да, вот, бис, а я говорю, фото уже взял, блин, убрал. А я говорю, а что, ресница, станак. Да, вот, а мы ухты, трогай, там, вот, а что, я начал гудзлеш, или вот, что, они хмами у отца, не надо, а мы читаем от гомада. Сим, как рару, что, дети нам дулат мелодия, рогора, куда мы смотрим, мы говорим, ай, уцеп, ай, им денет. Вы рогор, что, если пирда пират, гарнук, и дилас, ромали сарти, вам, что, еще лобара, дашь, да, инструмент, там, да, да, укра. Да, укра, да. Худ, цучиру, мол, как, там дошло видео, где Лара Милмат тависит, а мы видели, что Херио бича по метро из Хонга. Финали, абсай, нам дела. Да, да, да. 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 Арт скадмугдит срамли, да, свели гаукту туалеби. Эс арис, айс диди грдзноба, рад ткуэн гамгэрэбт, рамад ткуэн ма симгэрам, ай амхэла гамохмаурэба мою повада, мэ минда ткуэн беднийэрэби, от ткуэн ишвилэбит. Диди мадлоба, да, ану сутхат мадлоба, кавлэли шулс, ромэмэт гадагуба, мисахши эс видео, да, твитонат, ай, Тремлат, Игорь, да, и Сейгеб, да, видео, да. Могасмени, нет. Могасмени. Чувак, я рахла репетиции из Ростова, клав, да, Игорь, Тремлат, там все вверх, мы смени сейчас. А ну, кич, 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 да, Гела Донадзе. Чувак, не мега преби, ром реби, цахла, Украину, на нас, там, Геребен. Хвала им бабш, ром, сад, хвала за метад, ахла, деди сит по Аклия. Бачу руки твои.
მადლობა, აი უღრმესი მადლობა დანიკო გასკდა. ამდენი არ მითირია რაც ომი დაიწყო. ჩვენც არ ვიკავებდით. ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, დაუბრუნდით გია ნანიკო, მე და რა თქმა უნდა ნინა მუსაიძე შემოგვიერთა როგორც ყოველ კვირას. დღეს ვსაუბრობთ კრიოპრეზერვაციაზე და კრიობანკზე, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, ამას ოდნავ მოგვიანებით გეტყვით, მანამდე კი გეტყვით, რომ ზოგადად ქართული სამედიცინო სფერო აქტიურად და მჭიდროდ არის დაკავშირებული ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით უკრაინასთან, და ეს განსაკუთრებით ეხება რეპროდუქციულ მიმართულებას და უნდა ითქვას, რომ ისევე როგორც კლინიკებს შორის ურთიერთობა იგულისხმება ამ მჭიდრო კავშირში, ასევე იგულისხმება უკრაინელი პაციენტების მიღებაც და ჩვენ ვიცით, რომ ქართულ-გერმანული კლინიკა აქტიურად ეხმარება უკრაინელ პაციენტებს და ასევე უკრაინელ კოლეგებთან ერთად სხვადასხვა სახის ოპერაციებს ახორციელებს საქართველოში უკვე წლებია და ხდება დონორთა ბაზის გაზიარება, როგორც ვიცი, მასალის ტრანსპორტირებაც ბიოლოგიურ მასალას გულისხმობს და ასე შემდეგ. ნინა მუსაიძე დღეს მოვიდა მეცნიერებათა დოქტორ, ონკოქირურგ პროფესორ კოტე მარდალიაშვილთან ერთად, რომელთან ერთადაც ვისაუბრეთ სწორედ იმ თემებზე, რაც უკვე აღნიშნეს ზემოთ. ბატონო კოტე, თქვენ ხართ პირველი, ვინც საქართველოში ონკოლოგია და რეპროდუქციოლოგია ერთ სივრცეში გაერთიანა და მიეცით ონკოპაციენტებს საშუალება, რომ ქიმიოთერაპიამდე და სხვა პროცედურებამდე მათ გაიყინათ თავიანთი მასალები და შემდგომ უკვე ქონოდათ შვილოსნების უფლება. რას ნიშნავს ეს შვილოსნების საშუალება? რას ნიშნავს ეს ყველაფერი და ვისთვის არის კონკრეტულად? გასაგებია. მე ნაკითხავს, რომ უჯრედული ტექნოლოგია და უჯრედული თერაპია ერთ-ერთი წამყვანი მიმართულებაც იქცა ბოლო 20 წლის განმავლობაში. რა ხდება? ესე იგი, თეთრი უჯრედი, რომლისგანაც წარმოიშობა შემდეგ ნაყოფი იქნება, ეს ქსოვილი იქნება, ორგანო იქნება თუ რაც იქნება, ეს წარმოიქმნება გარკვეული უჯრედების საგან. ეს არის ამ უჯრედების საწინდარი, არის დედა უჯრედი, რომელსაც ღეროვანი უჯრედი ქვია. ეს ღეროვანი უჯრედი ყველა ადამიანში არის. ეს არის უჯრედი, რომელიც ყოველთვის ორგანიზმში არსებობს, ზვლისწვინის ღეროვანი უჯრედები, რომელიც ორგანიზმში არსებობს და როდესაც გარკვეული პორციების სახით იგი გადადის ადამიანის ორგანიზმში და აღადგენს იმ დაზიანებული ან დაბერებული უჯრედების ფუნქციას, რომელიც ადამიანის ორგანიზმში ყალიბდება. ეს არის ღვიძლის უჯრედები, შეიძლება იყოს ასეთი გულის კუნთის უჯრედები, ნერვული უჯრედები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ნებისმიერი ორგანო შესაძლებელია ორგანო მიიღოს ეს უჯრედები და იმან დაიწყოს ფუნქციონირება და ორგანოში და იწყებს ფუნქციონირებას და იმ ორგანოს ფუნქციას აღადგენს. აღადგენს. რატო ვერდებით? ვერდებით, იმიტომ რომ კლებულობს ღეროვანი უჯრედების რაოდენობა. ღეროვანი უჯრედების რაოდენობა კლებულობს მატულობს დაბერებული უჯრედები, უჯრედები, რომელსაც რეპროდუქციის საშუალება არ აქვს და თანდათანობით ჩვენ ვკარგავთ ამ ღეროვან უჯრედებს. ეხლა რა ხდება? აი ამეთოც გვია კრიოპრეზერვაცია. არა, ამას არ ხდება კრიოპრეზერვაცია. ვნახავთ ზოგადად უჯრედი დაგვინდა. ზოგადად უჯრედი. ჩვენ გვაპატიეთ არ როგორ შევინახოთ? ეხლა როგორ შევინახოთ ეს უჯრედი? ხო. იმისათვის რომ შევინახოთ ეს უჯრედი, აუცილებელია თხევადი აზოტი არსებობდეს. როდესაც გამოიგონეს თხევაზე ატომი და ჩაასვის მას მოათავსეს აქ უჯრედი, ნახეს რომ ეს უჯრედი იყინება ისე, რომ შესაძლებელია მისი გამოყენების შემდეგ აღადგინოს თავის ფუნქცია საშუალება და აი მას არ დაზიანდეს, ხო? დიახ, არ დაზიანდეს უჯრედი, შეინარჩუნოს თავის ფუნქციური მდგომარეობა და შემდეგ დაუბრუნდეს ნორმალურ ცხოვრებას, ნორმალურ ფუნქციონირებას. აი სწორედ ამას ქვია კრიოპრეზერვაცია. როდესაც თხევადი აზოტში მოთავსებული ქსოვილი ან უჯრედი განაგრძობს შემდეგ გამოყენების შემდეგ განაგრძობს იმ ფუნქციის მდგომარეობას, რომელიც მასზე არის დაკისრებული. დიახ. ახლა ასევე შეგვიძლია შევინახოთ კვერცხუჯრედი, ასევე შეგვიძლია შევინახოთ ცხიმოვანი ღეროვანი უჯრედები, ასევე შეგვიძლია შევინახოთ ზვლისწვინის ღეროვანი უჯრედები, ასევე შეგვიძლია შევინახოთ სხვადასხვა სახის ორგანოები, მაგრამ ჯერ საკეთხი გას იმაზე, რომ დღეს საკეთხი გას იმაზე, მხოლოდ კრიოპრეზერვაცია მხოლოდ და მხოლოდ უჯრედულ დონეზე ხდება. მხოლოდ და მხოლოდ. ახლა ნინოს მინდა ვკითხო. ხანშენს გავაკეთე. ხო, რა ვითარება ამ კუთხით საქართველოში? რამდენად აქტუალურია და პოპულარულია ზოგადად კრიოპრეზერვაცია და კრიობანკი? ვიცით ბევრი რამ მის შესახებ? მე ვფიქრობ, რომ უკვე ბევრი რამ ვიცით მის შესახებ, როგორც საუბრობთ 21 საუკუნე პრაქტიკულად უჯრედული ტექნოლოგიის გენეტიკის ერა. დღევანდელ დღეს საქართველოში სწორედ ზუსტად 3-4 წლის წინ დავიწყეთ რომ ონკოლოგიურ პაციენტებთან ყოველ
ყოფილი იყო საუბარი მათი ბიოლოგიური მასალის გაყინვასთან დაკავშირებით, ანუ კრიოპრეზერვაციასთან დაკავშირებით. რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, იქ პროგრამა სპეციალური შესაბამისად არ აქვს უფლება ონკოლოგს იმის და მიუხედავად სასწრაფოა თუ არა ოპერაცია გაიყვანოს პაციენტი ოპერაციაზე, თუ მას არ მისი ბიოლოგიური მასალა. ანუ პროტოკოლი ითვალისწინებს, რომ ოპერაციამდე მან უნდა გაყინოს მასალა. აუცილებლად, თუ მას არ ყავს შთამომავლობა, მას მასალას უყინავენ. საქართველოში სანამ მე მგონი ბატონ კოტესთან არ გავერთიანდით ონკოლოგიურ სფეროში, ეს ონკოლოგია იყო ცალკე სფერო, რომელიც ასევე შეუვალი იყო, რეპროდუქტოლოგია ცალკე იყო, მაგრამ როდესაც ჩვენ გავერთიანდით, მაშინ ორი კლინიკის ტანდემი მოხდა ლამაზი და ამას შექმნა ის მიმართულება, რომ შემძელით ონკოლოგიური პაციენტებისათვის მიგვეცა იმის საშუალება, რომ მას შეენახა თავისი კვერცხუჯრედი, შეენახა სპერმა, შეენახა თავისი მომავალი, თავისი გენი და ასე შემდეგ, თავისი გვარი და თავისი სახე. პროტოკოლში არ შევიდა ხომ ხოლმე თქვენ კლინიკებს შორის? პროტოკოლში არ შევიდა. იცით რა, ნახეთ, ჩვენ დღეს საუბრობთ ამაზე. ხო. ძალიან ბევრ შემთხვევაში ტელევიზიას ძალიან დიდი ძალა აქვს და როდესაც პაციენტმა იცის ძალიან ბევრი ადამიანი მოდის თავისით. ჩვენ ამ თემაზე დღეს პირველად არ ვსაუბრობთ. დღეს პირველად არ ვსაუბრობთ და ჩვენ იმ სტიგმებზე, რომელზეც ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი ადამიანი შემდგომ ეძებს ინფორმაციას, მერე მოიპოვებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც ჯანდაცვაში რეპროდუქტოლოგია წითელი ხაზით აღარ იქნება აუცილებლად, ეს სფერო თუნდაც კრიოპრეზერვაცია, ბიოლოგიური მასალის შენახვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ჩვენი ჯარისთვის, პოლიციისთვის, ანუ გენური ფონდის დემოგრაფიული პრობლემისთვის. დემოგრაფიული პრობლემა ჩვენს ქვეყანაში ასეთი მცირერიცხოვანი ერისთვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და დინამიკაში დაღმავალია ჩვენი რაოდენობა. ბატონო კოტე, მე იმ თაობას ვეკუთვნი, ადრე რომ ჭიპს აგდებდნენ სადღაც ჭიპრა, სადაც გინდა აი რა პროფესია მიიღო. აი ესეთი. ამ მართლაც უკანაგდებდნენ. არა, აი შექონდა. პროფესია მიიღო კი არა, სადაც გინდა შენი მომავალი წაკითხო. მომავალი წაკითხო. დედის თუ შვილის? არა, არა, შვილის. შვილის. ხო. და აი ეხლა არის ჭიპლარის ბანკი. ამიხსენ და აი როგორ შეითვალა ტექნოლოგიები, მიდგომა, ინტელექტი, ბანკის შესახებ მითხარი, აი რა უნდა ვიცოდეთ? მომავალს ჩვენ შევქმნით ეს ბანკი 2000 წელს ამერიკელებთან ერთად, როდესაც ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში და ნახეს რომ რამე მართლა მე ქონდა ჩვენ განვითარებული მაშინ იყო მაღალდოზირებული ქიმიოთერაპია, მაშინ იყო ძალზე ქიმიოთერაპიის მიმართულება, რომელიც ჩვენ ქონდა აღებული და მათ შემოქმედებას ესეთი რამ რომ მაღალდოზირებული ქიმიოთერაპიის დროს საკმაოდ ხშირია ლეიკოპენების განვითარება, შეგრძნა საკმაოდ ხშირია ტრომბოციტოპენიის განვითარება და მოდი ღერვანი უჯრედებს გასწავლით როგორ მოიხმაროთ და შემდეგ გავაკეთოთ ეს მიმართულება შევქმნათ ერთობლივად და მართლაც როდესაც იბადება ნაყოფი, მას აქვს ჭიპლარი, რომელიც შეერთებულია დედასთან და პლაცენტარული ერთება აქვს, ის იკვანძებ. წინათ ეს იგდებოდა, გადააგდებდა იმას და აღარ ჭირდებოდა თავს. ეხლა იქიდან ვიღებ სისხლს, რომელიც გავსებულია ღეროვანი ჯირდები. რომელიც უზარმაზარ რაოდენობა შეიცავს ცოცხალ ძლიერ და მაგარ ღეროვანი ჯირდებს. ეს უჯრედებია ის, რომელიც საწინდარია სხვადასხვა ორგანოს შექმნისა. ეს უჯრედებია საწინდარი სიცოცხლის. ეხლა მაგალითად ბოლო წლებში, ბოლო ორი წლის განმავლობაში უზომო რაოდენობით გამოიყენება ღეროვანი უჯრედები აუტიზმით დაავადებულ პაციენტებში. ეს ყველასთან შეიძლება? ყველა დიაგნოზზე ჩვენთან, ჩემთან, ჩემო კლინიკაში. დიახ, ონკოლოგიის სამეცნიერო კვლევით ცენტრში. პროფესორი. არა, კითხვა იყო რომ მხოლოდ ბავშვს შეუძლია გამოიყენოს. არა, შეუძლია დიდებსაც გამოიყენონ. ანუ ჩვენ შეგვიძლია. ანუ მე რო ჩემი შვილის მაგ შენახული, ახლა შემიძლია რომ მე გამოიყენო. უნდა ნახოთ მაშინ ხაშელა ტიპირება. თუ ემთხვევა თქვენი ხაშელა ტიპირება ბავშვის ხაშელა ტიპირებს, ეს ცალკე კიდე კვლევა არის. ეგ რა ტერმინი ხმარეთ, როგორ არის? ხაშელა ტიპირება. ხაშ აი ეს რა არის? ესე იგი შეიძლება 6 სხვადასხვა მონაცემისაგან. თუ 4 მონაცემი ერთხება ერთმანეთს დედისა და შვილის, თქვენ შეიძლება გამოიყენოთ ის. თუ არ ერთხება, ეს შეიძლება და მამის მხარეზე იყოს ეს და მაშინ თქვენ ვერ გამოიყენოთ. აა, მაგრამ ამას წინასწარ ვერ გავიგებ სანამ უკლებას არ. ძმებში და დებში უფრო ხშირია მისი გამოყენების საშუალება, ვიდრე შეიძლება ვთქვათ დედასა და მამას. აი, ბატონო კოტე, ეს ჭიპლარს დაუბრუნდები, მე რომ ვიმშობიარე 2-3 წელი იყო. პროტოკოლი არ ითვალისწინებს, მაგრამ მე შემომთავაზეს ჭიპლარის გაყინვა შენახვა.
მაგრამ დღეს მეუნებია, რომ სულ ყველა ინახავდით ამ ჭიპლარებს, იმიტომ რომ დღეს უკვე ტექნოლოგია იმის საშუალებას გვაძლევს, რომ ჭიპლარის გარეშე ჩვენ ჩვენივე ორგანიზმიდან მივიღოთ ღეროვანი უჯრედები. ყველა გვაქვს ბევრი ფული გადახდილი იმ შენახვაში. ეს არის ეს არის ექსპერიმენტული კვლევები. ესა რა ქვია კვლევები. ჯერ კლინიკაში ეს კვლევა არ შემოსულა. და რა შეეხება ექსპერიმენტალურ კვლევებს, ონკოლოგიაში მაგალითად წელიწადში 200-ზე მეტი ახალი პრეპარატი შემოდის გამოკვლევაზე კვლევას. 200 პრეპარატიდან ორი პრეპარატი თუ დარჩა, ესე დიდია 200-დან ორი. ბეტა რასაოცარი. აქენა გამომდინარე თქმა იმის შესახებ, რომ აი ავიღებ უჯრედს, იმ ამ უჯრედს დავაბერებ და შემდეგ ახალ უჯრედს შევქმნი, ამ უჯრედისაგან ექსპერიმენტი შეიძლება გააკეთო. მაგრამ ჯერ კლინიკაში ეს არ შემოსულა. როდესაც შემოვა კლინიკაში ეს, მაშინ ჩვენ ხელს ავწერთ და ვეტყვით, რომ ყველა გაქვს შენახული, მაგრამ რამდენ ბავშვს გადაარჩენს ის შენახული? აი, ჩემი შვილის ჭიპლარით მე შესაძლებელია გადავარჩინო ბევრი ადამიანის ჭიპლარი. ჩემი შვილის ჭიპლარით თქვენ ახლა მე ახალი საკითხი დავაყენე ჯანმრთელობის სამინისტროს შენაში ახლავე. გეტყვით, რომ შევქნათ საზოგადოებრივი ჭიპლარის ბანკი. ჩვენგან ყოველწლიურად საქართველოსდან 30-40 პაციენტი გადის საზღვარგარეთ ღეროვანი უჯრედის ტრანსპლანტაციაში. კი, თურქეთში დადიან ძალიან ხშირად, ყველაზე ახლოს. თურქეთში დადიან, ევროპაში დადიან. ამიტომ მკითხეთ, რა უნდა იცოდეს მოსახლეობა? მოსახლეობა უნდა იცოდეს, რომ უნდა როდესაც ფეხზიმოა ქალბატონი და მშობიარობს, შეინახოს ღეროვანი უჯრედი. ეს ღეროვანი უჯრედი მის შვილს თუ არა, სხვის შვილს გამო, როგორ შევინახოთ, როგორ უნდა შევინახოთ? ეს ექიმს, ეს არსებობს სპეციალური სამშობიეროში გთავაზობთ. ექიმს უნდა უთხრათ, რომ მე მინდა შევინახო ეს. ეს არის სპეციალური მოწყობილობა, რომლის მეშვეობითაც ხდება აღება, კონსერვირება, მერე უკვე დაკონსერვებული და მომზადებული სისხლი მოდის ჩვენს ლაბორატორიაში. სტერილურ პირობებში ხდება მისი დამუშავება. შემდეგ 150,000-ზე და იმას მეტი უჯრედი თუ არ არის, იმის შენახვას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ცოტა რაოდენობა და ცოტა არ მუშაობს. ამიტომ საჭიროა, რომ საკმაოდ უფრო მეტი რაოდენობა ქონდეს შენახო. დამუშავების შემდეგ ვადგენთ რა ჯგუფის არის ეს სისხლი, რამდენი ღეროვანი უჯრედია შენახული, ვადგენთ დამფიცირებულია თუ არა ეს ღეროვანი უჯრედი. ამას უკვე გერმანიულ კლინიკაში ვახსენეთ, იმიტომ რომ ყველაზე მაღალ დონეზე ვაკეთებთ. და სპეციალური პასპორტი არსებობს, სადაც დაწერილია, რომ თქვენ შენახული გაქვთ ესა და ეს უჯრედი, ამდენი რაოდენობის, ასეთი და ჯგუფის, ასევე ჰაშერ ტიპების და ასეთი იმის რა ქვია ვირუსული დაბინძურების გარეშე. შენ მარტო ფული უნდა გადაიხადო და დანარჩენს მიხედავ. ბატონო, თქვენ აი აუტიზმიც ახსენეთ, სხვა დაავადებებიც, აი პრაქტიკა როგორია საქართველოში? ყველაზე ხშირად ვის დაჭირვებია გაქვთ თუ არა? ეს ყველაზე ხშირად დაჭირვებია ქიმიოთერაპიულ დამძიმებულ პაციენტებს. ონკოპაციენტებს. როდესაც საკმაოდ მძიმე ლეიკოპენია, როდესაც ტრომბოციტოპენია და ამას ქიმიოთერაპია იწვევს, ხო? ქიმიოთერაპიის შედეგი რამდენი პროცენტია? ბატონო, შედეგი რამდენი? ვისი შედეგი? როგორი? აი ამ როგორი? ფერშილოსნობის გაგრძელება. ესე იგი, როდესაც ჩვენ გვაქვს აი ესეთი გართულება ქიმიოთერაპიის, ღეროვანი უჯრედების გამოყენება ფანტასტიკურია. ესე ფანტასტიკური რა ხდება? ტრომბოციტების რაოდენობა იწევს, მესამე, მეოთხე დღესო ხებულობ შედეგს. მაშინ როდესაც შეიძლება 9 ლიტრა გადაუსხა პრეპარატი, რომელსაც შედეგი არც მოგცეს, იმიტომ რომ ძვლისტვინი არ აქვს, დამჭდარია. განადგურებულია ძვლისტვინი, იმიტომ რომ რამოდენიმე კურსი აქვს ჩატარებული, 5, 7, 10, 15. ანუ ორგანიზმი გამოფიტულია სრულიად. მაგრამ ბატონო კოტე, რაც ყველაზე მთავარია, ეცით რა მაინტერესებს? რეალურად მოიმატა ონკოპაციენტების რაოდენობა? თუ მედიცინა განვითარდა, დიაგნოსტიკა განვითარდა, ფორმა შეიცვალა. ფორმა შეიცვალა. წინათ მაგალითად თუ პირველ ადგილზე კუჭის კიბოთი იყო დაავადებული მამაკაცები, ეხლა ფილტვის კიბო პირველ ადგილზე გამოსულა. ქალებში თუ იყო სარძევე ჯირკვალი, ეხლა სარძევე ჯირკვლის მეორე ადგილზე გამოდიოდა და საკვარცხები და საშვილოს, ეხლა მეორე ადგილზე გამოდის ფარისებრ ჯირკვლის ავტოსები. მართლა? ხო. რაზეა დამოკიდებული? იცით, ბევრი ფაქტორია, ეხლა ცოტა ძნელი ამაზე საუბარი, მაგრამ მრავალი ფაქტორი თანდება ესეთ თანხვედრაა. ეს შეიძლება ეკოლოგია იყოს, ეს შეიძლება გენეტიკა იყოს, არსებობს ოჯახური ფარისებრი ჯირკვლის კიბოები. საკმაოდ 20-30% ოჯახური კიბოებია ფარისებრი ჯირკვლის. ანუ გენეტიკურად. გენეტიკურად რო გადადის ფარისებრი ჯირკვლის. გარდა ამისა, ენდემური კერა. იგივე მაგალითად ჩერნობილის კატასტროფა რო იყო, ბევრი ქართველი იყო ჩასული დასახმარებლად. ყველა ჩამოსულს 10-12 წლის შემდეგ განვითარდათ ავტოსერვისი სიმშვიდე. და ამას ემატება მართლა ნინო, თქო შეიძლება ჩაიკარგა ენდემური კერა ვართ ჩვენ ისედაც. ენდემური კერაში გასაგებია, რომ ჩვენ გვაქვს იქ ესე იგი იოდ დეფიციტი და ასე შემდეგ, მაგრამ
ეს ენდემური კერა ქმნის ქრონიკულ დაავადებებს. მაგრამ ქრონიკულ დაავადებები ერთ-ერთი საწინდარია დაავადების განვითარებისა, მაგრამ მეორე არის რომ უფრო სხვა ტიპის განემაზე, რა ქვია, სხვა ტიპის პათოლოგიაზე უფრო შეიძლება, აი კეთილთვისებიან პროცესების დროს. იგივე ადენომები 30%-ში გადადის ავთვისებიან სიმსივნეში. აი მე მაქვს ადენომა. გააჩნია როგორი ადენომა? ზუდი. ფოლიკულური ადენომა სხვა არის და ჯოკი. Да, он дает тавианти генетику, решили сгачена. Генетику шилтан мимартебаши, атиоци процентит иматепс, родесац херовани учетебис гадан эргуахтеба сакварцхеши, да оци оцда хути процентит иматепс эндометриумши херовани учетебис гадан эргуахтеба. Эй, Залиан карги мачуэне белия, ра? Залиан карги мачуэне белия, ра? Инглиши ამასაკობრივ კატეგორიაში. Ეს კითხვა შესაძლოა ფორმულირებას არასწორად ვახდენდე კითხვის, მაგრამ აი თუ მე მაქვს შემიშვილი ზღეროვანი უჯრედები გაყინული და ჩვენ ჩვენთან არის თუ კიდე თავაგარსა? არა. ჯერ ქორჩი ხო არ არის გაყინული? არ მინდა რომ ეთერში ვთქვა. რეკლამა არ შეძლება. რეკლამის შემდეგ და რა მინდა კითხოთ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ შეიძლება სხვამაც გამოიყენოს ეს თქვენ ბოდიშკვე გაწვეტინებთ, თქვენ უჯრედებს სხვა ვერ გამოიყენებს ვერავითარ შემთხვევაში, თუ თქვენ არ დართავთ ნებას. აი ეს მინდა და მეკინები ჩემამდე. ეს გასაგებია, ჩემამდე როგორ უნდა მოაღწიოს ინფორმაცია, ანუ ეს არის ბანკი და ვიღაცა შეიძლება რომ განაცხადოს რომ ჭირდება აი ეს ამ მონაცემის და მე რომ დავუთმო. არ შეიძლება. აი მაგისთვის არის საზოგადოებრივი. აი თქვენ რასაც ამბობთ, რომ საზოგადოებრივი. ყველა მშობიერი სისიმას ინახავ. ხელსაწერინებს ზედას რომ შეიძლება მე რომ მოვიდე, მე რომ მოვიდე, მე შემიძლია. მაგრამ მე თვითონ რომ გავიგო, შემიძლია რომ ვიღაცას მივც. კი. მაგრამ ამისთვის საჭიროა რომ შეიქმნას საყოველთაო ბანკი და კონდეს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, მაგრამ ინფორმაცია უნდა კონდეს საყოველთაო და ინიციატივა უნდა იყოს კონდეს ინფორმაცია. კი. ნეთან ნეიცოდეს იმ შობიერამ რომ ის ჭიპლარის სისხლი, რომელიც ჭიპლარშია მოთავსებული, სადღაც 19 მეტრიან ჭიპლარშია მოთავსებული, გამოადგება მიშვილს, მის ოჯახის წევრს და შეიძლება გამოადგეს მომავალთაობასაც. ამიტომ ბევრი უნდა ვისაუბროთ ამაზე და ინიციატივებს უნდა მიმართოთ, ალბათ ჯანდაცვას ვისაც ახალ ყოველ მეტად ხელაწიფება. მე ჯანდაცვა თან მქონდა საუბარი, ზათარიან რომ მეგობრონ ჩვენთან, აუხსენის პრობლემის აქტუალობა და ველოდებით ახლა პასუხს, მე ვფიქრობ რომ ალბათ დადებითად გადაწყდება დარწმუნებული. არ შეიძლება სახელმწიფოში არსებობდეს, საქართველოს არსებობდეს და საქართველოს არ ქონდეს იგივე კრიოპრეზერვაციის საშუალებები რომ შევინახოთ კვერცხუჯრედი და შევინახოთ სპერმატოზოიდი და არ შეიძლება რომ არ არსებობდეს საზოგადოებრივი ბანკი. თუ მაგალითად საქართველო მრავალეროვანი სახელმწიფო. დიახ. თუ ნახავთ რომ შერეული წყვილებია, ებრაელებთან, რუსებთან, თურქებთან, აზერბაიჯანელებთან, ასე შემდეგ და ესეთი გენეტიკური მასალა ბევრ სახელმწიფოში არ არის. ხო და აი ვისაუბროთ ამაზე ხშირად და დაველოდოთ ჯანდაცვის პასუხს, რომელიც დადებითი იქნება. ეს არის ოქროს ბანკი, რომელიც ჩვენ გვექნება საქართველოს. და ჩვენ მაგალითად თუ ვერ შევძელით მოპოვება რომელიმე პაციენტისათვის ღეროვანი, ჩვენ შეგვიძლია ევროპის ბანკებს დავუკავშირდეთ და გავცვალოთ იმას რაც შეიძლებათ. ეს მიცდი რა ჩვენ დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი, თქვენ არაერთხელ მოხვალთ ჩვენთან ქალბატონიო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, ისეთი საინტერესო სტუმრები მოგყავთ, რომ აი ვერ წყდებით ხოლმე და ონკოლოგიაზე გადავედით სალაპარაკოთ. დიდი მადლობა ნინოსთან ყოველთვის ჩვენთან ერთად არის ყოველ კვირას და დღეს ჩვენი სტუმარი იყო მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი კოტე მარდალეიშვილი. ამასობაში ნოდარ სიმსივე და დიმა ობოლაძე მზად არიან იმისთვის, რომ გვითხრან რას ვნახავთ დღეს გადაცემაში სპორტი იმედზე. გამარჯობა. გუშინ ვითამაშეთ რაგბი, რუმინეთში ძალიან ძიმე თამაში მოვიგეთ და უკვე ზედ მეექვსეთ გავედით მსოფლიო თასზე. ჩვენი არბიტრი საერთაშორისო კატეგორიის ნიკა ამაშუკელი გვეყოლება სტუმრად პირველ ნაწილში გადაცემისას, სწორედ აი ამ თემაზე ვისაუბრებთ. ასევე მეორე ნაწილში უკვე კრისტალბეთ ეროვნულ ლიგაზე ვილაპარაკებთ და გვექნება გორის დილას მთავარი მწვრთნელის ანდრი დემჩენკოს ინტერვიუ, ძალიან საინტერესო, ასე რომ დაგველოდეთ. და კრისტალბეთ ლიგის მიმოხილვა ყველა თამაშის, ასე რომ ცოტა ხანში ეთერში ვიქნებით ჩვენც.
Диди мадлоба, чуани оджахи дрес амитасулда, шаухтабит шабац. Нахуамдис. Нахуамдис. Нахуамдис.